არ მჯეროდა და მინდა ბოდიში მოუხადო ამაცინ ცუდი ჩავწერ იმ დეპუტატზე, შვეიცარია რო ახსენა, თუ შვედეთი რო ახსენა უფრო სწორად. და აი მართლაც რა, უკვე აი დაცარიელებულია რა ფრანგული მაღაზიები, ქალაქ რეიმსში ვარ ახლა ამ წუთას, არის ცარიელი, ვაფშე დედა აქ ნატირები, ხალხი კანტიკუნტად დადის რა. კანტიკუნტად დადიან, რომ და მერე თან შემოცვინდებიან ახლა ეგენი ავტომატებით. და პირდაპირ, აი პირდაპირ ყაჩაღობა მიდის რა. მეც ახლა როდის გავასწრებ მაღაზიიდან არ ვიცი რა. ნუ უკვე დამოღამებული მაქვს რა, საათში ერთხელ იცი შემოსვლა. ხო და ვცდილობ რომ გავასტრო ახლა მაღაზიაზე 10-20 წუთი აკლია შემოვარდნამდე. შემოვარდნამდე აკლია 10-20 წუთი. აა ცარიელია თევზის მაღაზია. ნუ თევზი არის თლად ცარიელი, ეს შობეცა ვერ ყიდულობს ვერავინ და გაძვირებულიცა, ყაჩაღობამაც ხო დედა უტირა ყველაფერს. და არ ვიცი რა, არ ვიცი. აი არ ვიცი რა გვეშველება, არ ვიცი ამ საფრანგეთში ვინც ვართ ემიგრანტები. всё უკვე მივიღეთ გადაწყვეტილება ბრუნდებით სამშობლოში რა. ბრუნდებით სამშობლოში რა. აუ, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი რა. არ ვიცი რა გვეშველება, არ ვიცი რა და ალბათ ერთ დღეს ავდგებით ყველა ემიგრანტი და წამოვალთ საქართველოში რა. ალბათ, იმიტომ რომ თუ ცოცხალი გამოასტარეთ, აქანი ყაჩაღობა და კრიმინალია გაზრდილი, მაგრამ მე ახლა იმედი მე მეცა დღეს გევიგე სხვათა შორის ტელევიზიამ განმოცა, რომ მაკრონმა მიწერა ყაველაშვილს, რომ რამენაირათო იქნება თქვენი პოლიცია მივლინებით გამოუშვათ ჩვენთან და დაგვახმარეთ. პოლიცია დაგვახმარეთ სასწრაფოდ რა. სასწრაფოდ დაგვახმარეთ პოლიცია. ა ხო, რა თითო როლა კაცია შენ რა. თითო როლა კაცია. აუ, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი რა ეშველება ამ ქვეყანას, მე არ ვიცი რა..